Policist Tanam Shromlebisa, the Sajaro Mohelebis Moskidis Pacte, Shinagan Sakmeta Saministrom, Otripirida, Kavamatshori, Serti Policist Tanam Shromeli Roman Maisurazia. Salovan Utrabashiambu and Rom Policist Tanam Shromlebstaka Bolebi or Mustati at a Samerical dollar towers of Drenratamat to Sasur Ligans Hadebebekai Cabinet. Moskidis Pacta Bisamsahuel Masalepship Parliament is Eurobis candidate is Alekot Abad as his quarries Picurips, Rizgamutsak Miss Masalebigamusazia Bladum Tower Procuraturas Gada Exauna, Shinagan Sakmeta Saministrom Policist Moskidis Damoskidis Mstelobis. Pact the Sami Swadas for operatively video Masala Gaurcela. Video Masalepsi Cartulio Snebis Eurebi Piguri Reben Romlebis Policia Lebs Gargo Likmede Bebis Mosred with Sanats Lot Soli Duranas Gaurebas Birdebian. Ertert video Masala Shipiguri Reps Pizina Ivanishulis Michuli Romelis Policia Liscada Birebas Tilops. Carput, Utribi Tadre, Samuel Tadre, Sinibam. The Raswak at a period in the Gawak at the Summit. It's a new discussion. Me am a scholar, business in Shavikit Habit, Taurika, business in information coming from India, we go rapidly in the same language. Talachin, yes, for the very interest of my interests. Talachin, the Palaparibis, the Mountains, Tarkas, or the Mosul. Thank you. She said, I'm assuming the OCC. At Kanda, me, Taurika, to a scrap. Vice President, I will forget businesses, good question of the business, that's a big business, any title. I'm not sure if you're a good person. I'm sorry, I'm not going to be able to do this.
საუბრობთ სერიოზულ თემას. მე მიჩემია ესეც მაგ ესეთი რაღაცა მაგ გეგმაში. მაგალითად ავიღო პასტა ფუძელი, ამიგე. არ მინდა რა კონკრეტული სახელები იქნება თუ რაღაცა იქნება. მე თვითონ ჩემი ხელით ჩამოვწერო ის დაკვირვები, ის კონკრეტული საქმეები. ამიგე რომელზედაც შენ ისაუბრებ. მაგრამ კაცი გამომადა აი ამას ელაპარაკებს მაგრამ ყველაფერი მომარდება ეშენი ამბავი შენ თუ გინდა დატოვებ ქვეყანას თუ მიწახულ სამართლო და სამშვიდობოს მოიდება მერე გაჭერდება ეს ამბავი ეს რომ გავაკეთოთ განცხადეთ და ჩავიწეროთ ხო? კი და ბრიფინგის მომენტი შეიძლება ჩატარდეს გამიგე და ეს უბრალოდ მაგალითად დღეს თუ უყურე შენ რომ ისელ ამაზად გამოვიყვანთ მაგას გამიგე რომ შენ ის მოსანანიებელი კი არ კონდეს ისე მაგო სამსახურებრივ ვარიანტში გამიგე პირიქით შენ გამოჩდე პატრიოტი გამიგე როცა ახსენე ბიჭ მე ჩავთვლი რომ ეს თანხა 100000 დიდი შენ ჯიბეში მაშინ შეიძლება დავეროდე ყველა ფერი ვაფშე რა გამოჩენა რაც მაკუპრომიტებული მასალები არის ვაფშე ყველა ფერი რა დაიგულისება აი მაგრამ ამათ რასაც გამოდეს რა გამოჩენა ზოგი გადაღებული ზოგი მენახურსაც დაწერილი ყველა ფერი რაც შეიძლება დაიგოს ეს კაცი გამოჩე ხო ინტერვიუ ხო იმენა მინისტრია მერე ხო იქნება ყველა ფერი კარგი ბაზარი არა მერე იმენა პირველი გახსოვს ძმა რა სახელო ვერ გელა ხოდელიცია ძმა ისეთ პონჩი ვერთ მაგალითად და რაღაცა მოხდა და გადაგვედგება ყოფილა და მიძავე მერე ეგრევეს ჩვენ ბიჭი მაგრამ ამიტომ თადარიც ვიჭერთ შეგვიძლია კაში გადავიდეთ პირველი გამიგე პრობლემა რა კაცი მოვიდა წავიყავს მოვიდა მიგე ბაზარია აღნიშნულ ფაქტთან დაკავშირებით პოლიციამ დააკავა გიორგი ღერკენაშვილი, გიორგი ძოწენიძე, კობა სამხარაძე და პოლიციის თანამშრომელი რომან მაისურაძე. შინაგან საქმეთა სამინისტროს მიერ პოლიციელის მოსყიდვის ერთ-ერთ ფაქტზე ამოღებულია პოლიციელისთვის შეთავაზებული 50,000 ამერიკული დოლარი. აღნიშნულ საქმესთან დაკავშირებით გამოძიება სხვა პირების მიმართაც მიმდინარეობს. იმის გამო, რომ ერთ-ერთი მოსყიდვის საქმეში ფიგურირებს პარლამენტის წევრობის კანდიდატი ალეკო ტაბადაძე, შინაგან საქმეთა სამინისტროს მასთან დაკავშირებული მასალების შემდგომი რეაგირებისათვის გადასცემს საქართველოს მთავარ პროკურატურას.